Нина Имнайшвили самец не ору рубрики тканак зубс. Ахал дрес. Указывает. Ахал дрес. Филмши да бисам. Хелов нури интеллект. Да бисам убрать мемгони. Вуберун да бит хелов нури интеллект. Тема с тумца амджера до кое сакартвелос машт. Да бит хвата шерс рецепт куирам. С туманим да мовицуя. Да менирам лис муша об сакартвелош хелов нури интеллект. Это да гаху куидатро. Сакартвелош шит сув муша об. Това ам тема за ода. Я герчуанист умариарис лука чхетиани. Компания систем корпис. Да ам пудзна бели. А есть компания аристоид. Компания Ромелиц Мушапс Хелонур интеллект, это Тансак Маутс Армате Булат, Лука Камерджаба, да, Модиджер Орисит, хоть как год санит, ткани компания, да, есть как уйруеба, Ром Сакартулошиц Хтеба, Сакит Хтемушаоба, Агвахсани Разе Хтеба Мушаоба, да, ткани Рогурит Армате Бит, Хуеба Сакартуло, Аем Делин Дидган Витареба, Смсоплиоши Хелонур интеллект. Шкамерджаба, Дидматова, Моцовис, Компания Сакнера Базита, Дарис, Коммерция, Академия Урклаби, Манканур Интеллект, Смертолабит, да, но Сакутар Тауши инвестиции, Смизнит, программа Узнар, Смит, Сотебем, Сакутар Базита, Сакутар Базита. Сосиос, Эйтарти, Клоид Компания, Варт, Пазарзе, Тумца, Роботс, Инде, Коммерция Компания, Эйтарти, Арварт, Сами Компания, Оперирует там Базарзе. Пошел от Хелонор Интеллект, Смертолабит. Сейчас вам сад цалиан ахалис перуцара, а что они базируются? Тумца, сакмаут витро, сразу когда вы знаете, у маицис, ганса кутра вид бизнес харис, рогу сейчас треба имплементация, да рогу сейчас треба камус сордес, рагац автоматизирдес, да упро епитан харча вид какеттес, рагац рацеви. Лука, если чат-бот обис, то это обим гониаро, ты дихания гавиаре, то это чат-бот обиго, сиахле хелонури интеллект из спероши, да, рада, что куикуир, да, рада, что это обиго, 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 что это интеллект мат пилиси, хочешь, чтобы я гуляла с видео, а не хочу макурабас. Залин са интересов видео. Твилисис кучепши, рогор ахарис хепс, хелонури интеллекти, откуда адамианепс, шенобепс, манканепс, хо, ратом, хо, раз нишнапс эс видео, да, рамденат реалурия хелонури интеллектис, асе, твит опада десе автономи уре циарули кучепши, рамденат махло дачирдеба, эс эти дахарис хепс система мас. Кулак твоя дроткат, ангония карту 600 кусей, азрик кондис, это детектор, вот она выярис, компьютер хедис мертвый. Кулак твоя дроткат, скавс, имплемент, цепс, уренет, маркетинг, истуис, ром, сразу году, и без ухварс, хелс, сахар продукт, без танаха, визуализация, рац, тамаши продукт, анда, ром, вач, фенот, тахлобит, адамия, нури, визуализация, трогорик, не байс. Рогорц хейдаут, компьютер хейдис мартуловит, базар за матхона из тебя сакмаут. И мит омром, тау партнер, ты трамвай мек компания, отстала деви сакмученис, ми мартуловит кола вебсе, сахси, ми мартуловит кола вебсе. А мит ом, хейдаут ром, эс мартуловит сакмаут, изредка да пробовал их да. Да, лука, видео с меня таубрун дарам денет, кое нереалурат ми качният ром, хело нури интеллекти, ми ахтав скану итарабис им донес ром, из кахтеба, твит мартвади, асет кое таутономи ури, арсеба, ромели са эсэ ивлис кучепши, чуэн ган даму уки деблат, да мас дачир деба, асет гаркуэват, тундас твилис исан эбис мэри калакис кучепши, да харис хэпс манканепс асшем так да, ану гулис хмап рам денет, твит ром эс არის ხელოვნური ინტელექტის მომავალი, რომ გახდეს აი ესეთი ჩვენთან ერთად ცხოვრები პროგრამა. Ჩემგან ცოტა ხმამაღალი თქვა მიიქნება, მაგრამ მოგუშველებ იმ ადამიანების ციტატებს, ვინაც სათავეში უდგან ამ მიმართულებას საერთოდ. ჩვენ შეგვიძლია იდეალურად აღმოაჩინოთ, ასე ვთქვათ, რიცხვების ეგრეთ წოდებული პატერნები ან განსხვავოდ კატა ძაღლისგან ან ადამიანის ხმასთან მაქსიმალურად მიახლოებული სისტემები გენერირებად სისტემები შექმნათ. თუმცა ამ სფეროს ძალიან აკრეა ეგრეთ წოდებული გენერალური general intelligence. Ზოგადი ინტელექტი. ზოგადი ინტელექტი, ხო, არა ვიცი რა სპეციალი. ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ დიდი ბრძოლა გველის იქამდე ამ ეს ალგორითმები იგივე იდეით აღიქვავენ ჩვენს
რაღაც ქცევებს, მანერებს ან შეგრძნებებს, როგორც ჩვენ აღვიქოთ. Თუმცა ის იმას არ ნიშნავს. ზოგადად საერთოდ არ მიაჩნია, რომ ოდესმე გახდება რეალური. ზოგი თვლის, რომ შეძლებს ამას ადამიანი, რომ ასეთ ინტელექტი შექმნას. რამდენად ფიქრობთ, რომ შესაძლებელია ადამიანის დონის, ან უფრო მაღალი ინტელექტი შექმნა? Მე თუ მკითხავთ არცეთ დღევანდე კარგად გარკვეულ მეცნიერს არ მიაჩნია, რომ შეუძლებელია, იმიტომ რომ მათ საკმარისი ინფორმაცია აქვთ. Ობიექტურად არ შეგვიძლია თქვა, რამდენად შეძლებს ჩვენზე ჭკვიანი სისტემების შექმნას, იმიტომ რომ ეგოისტი არსებები ვართ ადამიანები საკმაოდ. Თუმცა ხედავ, რომ შესაძლებელია და ხედავ ის ადამიანებს უკანას სათავეში. Ნახეთ D-Wave-ის კომპანია, IBM-ის შოპინგ კომპანიის რაც პრეზენტაცია cloud სისტემად კვანტურ კომპიუტერის Google-მა გააკეთა ისეთი ძალიან დიდი გამოცვლა ძალიან მცირე დროში, რასაც ათასობით წელი დაჭირდებოდა სტანდარტულ კომპიუტერის შემთხვევაში. ამიტომ რაღაც ექსპონენციალად ვიზრდებით საკმაოდ და მაღლა ვითარდებით. Ვერ ვიტყვი, რომ არ გვექნება ზოგად ინტელექტი მომავალში. Უფრო კარგი კითხვა იქნება და მივხვდებით კი, როცა გვექნება შესაბამისი შესაბამისად ჭკვიანი ალგორითმები. Ასე. ლუკა, მოვასწროთ თქვენ სხვა პროექტებზე საუბარი. ხო, აი რომელ პროექტს გამოარჩევდით? იმიტომ რომ სამედიცინო კუთხითაც მუშაობთ, როგორც ვიცი, ხო? დაავადების ამოცნობის სიზუსტე არის 97% თქვენ მიერ, ასე ვთქვათ, შექმნილი ალგორითმის. აი ამაზე რომ მოგვიყვეთ თუ შეგიძლიათ. კარდიოლოგის მიმართულებით ვიმუშავით 2017 წლის ბოლოს, დამასკოს ტექნოლოგიურ უნივერსიტეტსაც ვეწვით კვლევის გამო. Like იყო იდეაში 11 დაავადების აღმოჩენა კარდიო ნახაზებზე დაკვირვებით. Ანუ ხელოვნური ინტელექტი აკვირდება კარდიოგრამას, ხო? Და სვამს დიაგნოზს. Და სხვა შორის ნახეთ, რომ იმ ესე რომ ვთქვათ, დეტალებს აკვირდება, რასაც აქამდე ადამიანები არც ისე კარგად აკვირდებოდნენ. Არა, ნიშნავენ იგივე გზაგაია რო შედეგის მისაღწევად. მაგის შემდეგ დერმატოლოგიის მიმართულებითაც ეხლაც კვლევაში ვართ, სხვა შორის ქართულ ბაზარზე. კიდე გამოვარჩევდი ჩვენ ხმოვან აგენტს, რომელიც დავნერგეთ რამდენიმე ძალიან დიდ ონლაინ მედია კომპანიაში და ასევე თანამშრომლობთ ერთ-ერთ ძალიან დიდ წიგნების გამოცემასთან, უბრალოდ არსენსრია თქმა მომიჩვისთან. შესაბამისად არა მარტო ჩვენი იდეა პროექტად განხორციელებული გახდა მოთხოვნადი, არამედ დავნახეთ ინიციატივები კომპანიებისგან, რომ აი ეს ტკივი მიგვაქვს, რას გაგკეთებდით. ლუკა, თქვენ გაანალიზეთ ადამიანის მოძრაობები ასევე ქართული ცეკვის მიხედვით, ქართული ცეკვა აქტუალური თემაა ბოლო დროს და ხო საინტერესო ვიდეოა, სადაც შეგვიძლია ვიხილოთ ახლა ხელოვნური ინტელექტი აანალიზებს მოძრაობებს. ეს რა მიზანს ემსახურება რეალურად, რისთვის დაგჭირდათ, რომ ცეკვის მოძრაობების ანალიზი მოგეხდინათ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით? Ანუ ვიდეო მარკეტინგის ნაწილია, თუმცა თვითონ ტექნოლოგიას ვიყენებთ. გვაქვს ერთი პროექტი ECO, რომელიც არის ჟესტური ენის ტექსტში და აუდიო ფორმატში და აუდიო ფორმატის ტექსტში და შემდეგ ანიმირებულ ჟესტურ ენაში კონვერტაცია. Და აქ შემთხვევაში გვჭირდება ადამიანის პოზის ამოცნობა, მის გაანალიზება, რამდენიმე მხოლოდ ხემის ბოლოდან, ესე ვთქვათ, მაჯამდე 22 წერტილის მოძრაობის ანალიზი და ასევე პეჭების მხრების. Და ანუ ეს პროგრამა გეხმარებათ სწორედ ამაში? კი, ეს ალგორითმები გეხმარებიან იმაში, რომ გავაანალიზოთ ჟესტური ენა და მის შესაბამისი მნიშვნელობები სტანდარტულ კომუნიკაციის ენაზე. ლუკა, თქვენმა კომპანიამ მოიპოვა NVIDIA-სგან, ცნობილი კომპანიისგან, $150,000 დაფინანსება, ხო? გილოცავთ ამ წარმატებას, თუმცა ეს მაინც და მაინც ახალი ამბავი არ არის. რისთვის მოიპოვეთ ეს დაფინანსება და რა შეაპირებთ აი ამ დაფინანსების გამოყენებას, აი სამომავლო პროექტები თუ იცით უკვე? და ანუ ხვდები ხო რა ადამიანები კიდევ პული წასვლა წაიღო? მაგას ფიქრობ. მაგრამ ეს ფული მეცნიერებაში მის ნობრიობაზე რომ ისწავლო უნდა გამოიყენო. რაში გახარჯო? ეს არის ფაქტი საინტერესო. ხო, სხვა შორის აღსანიშნავი ფაქტი რაც არის, რომ კლუბის პროგრამზაურის იდეით მოხდა ინვესტიცია. ჩვენ მუშაობთ როგორც პროგრამული უზრუნველყოფის მომწოდებელი კომპანიაც პარალელურად, რათა რამდენიმე შემოსული თანხის ინვესტიცია გავაკეთოთ აქეთ კვლევებში. NVIDIA-მ
საკმაოდ ინკუბატორი, ინსეფშენ ინკუბატორი, სადაც საკმაოდ დეტალური AI სტარტაპები არიან. მოხდით მან და შესაბამისად ინვესტიცია გააკეთა ჩვენი მოთხოვნა პერქს სტილის ინვესტიცია იყო კლაუდი. იდეაში გამოთვლითი სისტემები. რითიც აი ბოლო მაგალითი რომ გითხრათ, ერთ თვეში გასაკეთებელი გამოთვლები გავაკეთეთ ტრენახეორში და აგვასწრაფა ძალიან. რაც ყველაზე მეტად გჭირდებოდა. Ანუ რეალურად ეს არ მოიხმარება ერთ კონკრეტულ პროექტში, ზოგადად კომპანიას ემსახურება, რომ წინ წავიდეს თავის კვლევებში, ხო. ძალიან დიდი მადლობა, ლუკა. ეს იმედია საინტერესო იყო, თქვა, ქართული სიახლეები ხელოვნური ინტელექტისა, წარმატებას გისურვებთ თქვენს და საქართველოსაც ამ ძალიან მნიშვნელოვან სფეროში. მშვენიერია, ძალიან დიდი მადლობა სტუმარს.